Sparsman Mkveli Iberiis uzlieresi mephe, romelsat simematsistvis da vashkatsobistvis Mkveli etsoda. Dze mirdat mekhutesi, mephobda daakhloebit 100-170 tslebshi. Mis dros Iberiis samepom udides tslierebas miaghtsia. Romis imperiam da uzlierebis khanas zenits miaghtsia akhal tseltagrits'qis meore saukunishi. Qualaze didi Romis imperia teritoriulat iqo soret ayam dros. Da, Romis imperator tașoris, colaze bedinieret, colaze didebul imperatorat, tu leba Traian. Traian este memcuidre, tașul lui Ligu Adrian, Adrian este Antonin Nepius, da Antonin Nepius este Vespasian. Vespasian e udides, se mucume din Moazrom, Sahel Gandkmuli, Mogoace, Ezaris, periodul în care s-a zromit, cultura, Ezaris, Samkhedro, Politicul, Tuazazris, Aris, Tsarma, Udvedeli, ძლიერების იმპერია. Სწორედ ამ პერიოდში შემთხვევა პარტიის იმპერიის ძლიერების ხანას. აი ამ პერიოდში, ანუ იმპერატორებს ადრიანესა და ანტონინეს, ანუ ტრაიანეს მემკვიდრისა და ვესპასიანეს მამობილის იმპერატორების ხანაში მოღვაწეობდა პარსმან მეორე, ქართული წყაროებით ყველა წოდებული. მეფობის დასაწყისშივე დაახლოებით 125 წელს Parsmanma ilashkra Albanetsa da Kabadogiashi. 130 წლისთვის კი მას უკვე მთელი სამხრეთ კავკასია აემორჩილებოდა. Სომხეთის სამეფო იბერიის ვასალი გახდა. Რამაც ძლიერ გაანაწყენა რომი. Რა განახორციელა პარსმანმა? Რა ძლიერებას მიაღწია? Parsmani ხედავს რომ ესე იგი მის წინაშე არის სოფლის ორი უძლიერესი იმპერია თავისი ისტორიის მანძილზე. Udidesi ძლიერების ხანაში. Da, Parsman Mkveli ეწევა დიდ გეოპოლიტიკურ შანტას. Ის ასნის დარიალის კარებს, გადმოყავს მოთარეში და განსაკუთრებით ალანები ოსების წინაპრები და ალანებს უსევს აბრეშუმის გზას. Ანუ მაშინდელი თავარი სტრატეგიული საინფორმაციო სავაჭრო მაგისტრალი იყო აბრეშუმის გზა, რომელიც გადიოდა საქართველოს სამხრეთით, თანამედროვე თურქეთის, სირიის და ირანის ტერიტორიას. Სწორედ ამ ტერიტორიებს შეუსია პარსმან მკველმა ალანები და თავისი მხედრებიც. Ალანები არ ბევენ ამ ტერიტორიებს და უდიდეს დადავლით მსოფლიო სავაჭრო ქალაქების განადგურების შემდეგ დავსაფარებენ ისევ დარიალის კარები ჩრდილოეთ კავკასიას. Ეს არის კოლოსალური ზარალი როგორც პარტიისთვის, ისევე რომის იმპერიისთვის, ზოგადად მსოფლიოსთვის, მეტიც. Ვაჩერებს ხშირად ურჩევნიათ, რომ უკვე ირან-თურქეთ, თანამედროვე ირან-თურქეთ სირიის ტერიტორიაზე კი აღარ იარო. Საქართველოს ტერიტორიით ისარგებლა. იმიტომ რომ ხედავენ, რომ ელემენტარულად დაუცავი და უცველი ეს გზა. ესე იგი, თვითონ იმპერატორი ადრიანე ჩამოვიდა მახლობელ აღმოსავლეთში. მას იახლენ აღმოსავლეთის მეფეები, მთავრები, ეს იქნებოდა სომხეთის, კაბადოკიის მმართველები. Nu, ყველანი შეთანხმდნენ საერთო სტრატეგიის გამომუშავებისკენ, მაგრამ ვერაფერი ვერ მოუხერხეს პარსმანს. Ის აგრძელებს ამ ალანებით რბევას. Და ამით ესე იგი სთავაზობს რას? Საერთოდ ჩვეულებრივი გეოპოლიტიკური თამაში, როგორც ვამბობ, რომ ან სცნონ სრულფასოვან პრინციპით, დაუთმონ მისთვის სტრატეგიული ტერიტორიები, ან და ის არ შეეშვება ამ რბევას. Romis imperatorma Adrianem Parsmans mqatsri tserilit Romshi gamotsxadeba ubrzana. Razets Parsmanma tsivi uari sheutvala. Adrianem imperiastan omi ver gabeda da Parsmans tsqnat 50 legioneri da sabrzolo spilo gamouksana. Da ertqelats zari 30-iani 40-iani tslebis michin meore saukunis Parsman Mkveli etsveva Roms. Romis istoriam შემოგვინახა ერთი ფილა, რომელზეც სამწუხაროდ თარიღი აღარ არის შემორჩენილი. Მაგრამ ეს არის ფილა, რომელიღაც წლის, ანუ რომელიც მიწერილი იყო, ყველაზე მნიშვნელოვან ამბავთა აღწერის. Და იქ ნომერ პირველ მოვლენად, თელს მსოფლიო ისტორიაში, მიჩნეულია იბერიის დიდებული მეფის, პარსმანისა და მისი მეუღლის სტუმრობა მსოფლიო დედაქალაქ რომში. Ავად განსაჯეთ, ესე იგი, უკვე რამ მნიშვნელობის ქვეყანა იყო იბერია.
Romis imperator. Rogor cu Roma uli caro bine nici. Nici neba. Rog Capitoliumși. Scuarpli șeetira marzmanii se pus. Ești ce trebuie să știți. Rom trebuie scuar religii scăz. Sfântii scholis tăzirați. Să curtevalși rituali și asulă bine. An Sfina Petris tăzirași Vaticanși. Scuar religii scăz rituali și asulă bine. Cărgat uite trebuie să gămuri scholi. Zei Roma agiara marzman. Na marzmanism religia, tele panteoni, nisim sopkhedveloba, rogorc mistvis sruliad misakhebida miqebuli. Es erti. Amis uplebas berzinebsats ki aratsnat. Shemdeg Marsis velze. Marsis veli iqo Romis parlamentis sadats ikriba da sakhalkho kreba. Ik idga ro Marsis ave tadzari. Da sore dam tadzarshi tsxenzi amkhedrebuli. Parsman Kualis Kandakeba Tadges, Nishnad Misi Sikualis, Mirobis, Ruta, Michirebis, Romans Gamoicina, Choulebri, Asparezo, Bazar, Odesat, Hualani, Romis, Dide Bulebits, Imperatorit, Parsman Gamoicina, Gamoit, Numiuțunes, Parsman Dautmes, Achukes, Romis, Provincii. Zogorce Toma, istoriul, cartul, Provincii, Lazetis, Da, Cavadokis. Da, este tii tii pati vid ca moșes, ucam parsmani. Ești ho, parsmani sopliu agie. Iberiis gazliere bit ucma copiloi ho partia. Dahloi bit asormuzdat asormuzdat hutmet slepsi. Partiis mepe vologez mesamem. Orgeri lașcra Iberiis cine aplic. Parsman mesamem, orgerve sastica da marțhamteri, da ucu acto. Male parsman queli ise gazlierda, რომ თავად გაილაშქრა პარტიის წინააღმდეგ. Ამის შემდეგ 10ჯერ მეტ ომში პარსმანი ამარცხებს და ანადგურებს სიძლიერე მსოფლიოში მეორე პარტიის იმპერიას. Ანუ საქართველო რეალურად პარსმანქველის დროს მსოფლიოს მასშტაბით უდიდესი მოვლენა და უდიდესი ძალა. Და სხვათა შორის, აი ამ ყველაფერს პარსმან თავდაპირველად გამომიაღწია რითი. Ai Parnavazisgan datoebuli, ძველი მესხებისგან datoebuli, დიდი გეოპოლიტიკური სიბრძნით, დარიალის კარების კონტროლით. Დასჭირდა გარსნა კარები, უშვებდა ბარბაროსებს, არ მოვინებდა პროვინციებს. Და გარანტია ჰქონდა, რომ ის ბარბაროსი თქვა არ დარჩებოდა სამხრეთში, იმიტომ რომ ვერ შეიმაგრებდა იმ ქალაქს და ნადავლის შენარჩუნების მიზნით უკან ბრუნდებოდა. Ანუ გეოპოლიტიკური, ასე ვთქვათ, ბერკეტებით მანიპულირებით. Ești ho, șerțcva, udidesi sardul nici sa, partia asta nu-și. Titi geopoliticuri azrunebis, titi diplomatiuri nici sa, romenzi romși, mi se stum robis jos, cam un șot. Ești ho, udidesi mi pe albat, da, uite, acum așa ne-am zis, gorgas li șendec, sa carte totul si istorie și, hoela ze didi mi pe, ali parți mai, da, i se țilierep, soplu maștabi, aghiarep, da, i tcoasu, da, uite, acum așa ne-am zis, tu arce acum, e soden didi țilierep, știu. Საქართველოს არასდროს არ მიუღწევი. Პარსმან ქველი ქვეყნის შიგნითაც დიდ აღმშენებლობას ეწეოდა. რისი დასტურიცაა არქეოლოგიური ძიების შედეგად გამოვლენილი ვითარება. ქალაქმშენებლობის დიდი მასშტაბები, მოსახლეობის სხვადასხვა ფენის ეკონომიური სიძლიერე, რასაც ამტკიცებს დიდი მცხეთის სხვადასხვა უბნებზე, არმას ციხე ბაგინეთი, კარსანი, სამთავროს სამაროვანი, სვეტიცხოვლის მახლობელი ტერიტორია და ასე შემდეგ. არაგვის პირში, ჟინვალში, ერწოთიანეთში, ზღუდერში, მოდინახეში, ბორში და სხვაგან გათხრილი ნაქალაქარები და სამაროვნები. ამ პერიოდში შეიქმნა ბერძნულ მცირეაზიური ტიპის აბანოები არმაზ ციხეზე, პიტიახშთა არმაზის ხევის რეზიდენციასა თუ ძალისაში. Ეს აბანოები დგანან იმ იშვიათ ხუროთმოძღვრულ ქმნილებათა შორის, რომელთაც სამშენებთ საოცარი ოსტატობით შესრულებული მოზაიკა. სამეფოს ეკონომიკურ სიძლიერეზე მიუთითებს ასევე ქვეყნის არაერთ პუნქტში წყალგაყვანილობისა და საირიგაციო სისტემების დაფიქსირება. დაახლოებით 170 წელს ფარსმან ქველი გარდაიცვალა. Როგორც ისტორიული გადმოცემა გვამცნობს, იგი მოწამლა პარტიელების მიერ მოსყიდულმა მზარეულმა. ახალი წელთაღრიცხვის მეორე მესამე საუკუნეები
საკმაოდ საინტერესო და მრავალფეროვანია საქართველოს და საზოგადოდ კავკასიის ხალხთა ისტორიაში. და რა მარტო, შეიძლება ითქვას, რომ ახლობელი აღმოსავლეთის ისტორია გაჯერებულია პოლიტიკური, სამხედრო, სამხედრო პოლიტიკური, წინა ეკონომიკური მომენტებით. რომელთაგან თითოეულს რიგ მომენტებში გადამწყვეტი მნიშვნელობაც კი ჰქონდა ამა თუ იმ ქვეყნის, ამა თუ იმ ეთნოკულტურული ვითარების შესაქმნელად ან გადასასვლელად. მესამე საუკუნის მეორე ნახევარში, მაგალითად, ქართლის სამეფო მოექცა სასანიდური ირანის ძალთ ახალგაზრდა, მზარდი და ამბიციური სასანიდური ირანის გავლენის სფეროში, ორბიტაში, უბრალოდ დავარქვათ ეს, ინტერესთა სფეროში. და არა მარტო საქართველო, ზუსტად ამ გავლენისა და ზეწოლას განიცდიდა ჩვენი მეზობელი ორი სახელმწიფო, ეს არის ალბანეთი და სომხეთი, და შორი ქვეყნებიც კი, ვთქვათ, ჩვენგან შედარებით დაშორებული ქვეყნებიც კი, ანუ მახლობელი აღმოსავლეთის დამოუკიდებლები თუ ნახევრად სხვა დამოუკიდებელი სამეფოები და ცალკეული პოლიტიკური ერთეულები. 262 წლის ეგრესუდებულ ზოროასტრის ქაფში, ეს არის კლდეზე ნაკვეთი წერწერები, მთელი კოდექსი, მთელი კრებული შეიძლება ითქვას, იმ 62 მეფესა და მართველ შორის, რომელიც ძალით თუ მეტნაკლები ნებაყოფილობით დამორჩილებია სასანიდებს, მეოთხე ადგილზე ხსენიება ქართლის მეფე ამაზასპი. ამაზასპი, იბერიის მეფე დაახლოებით 230-265 წლებში. ფარსმან მეოთხის ძე. მისი მეფობის დასაწყისში გაძლიერებულმა ლაზიკის სამეფომ იბერიას წაართვა კლარჯეთი და ოძრახე. 243 წელს ამიერკავკასიაში შემოიჭრნენ ალანოსები. ამაზასპმა და სომხეთის მეფემ ხოსროვ მეორემ ერთიანი ძალებით მუხრანთან მომხდარ ბრძოლაში დაამარცხეს ისინი და გადარეგეს კავკასიონისიკით. ამ პერიოდში სულ უფრო ძლიერდებოდა სასანიდური სპარსეთი. 243 წელს შაჰმა შაბურ პირველმა დაიპყრო სომხეთი და იქ თავისი ძე გაამეფა. სულ მალე ამაზასპი იძულებული გახდა ეცნო შაჰის უზენაესობა და რომთან კავშირზე ხელი აეღო. რატომ დასჯერდა ის, თქვათ ესე უბრძოლველად, ომის გარეშე ქვეყანასთან ურთიერთობის დამყარებას, რა განაპირობა ეს? Ну, პირველი და რა უმთავრესი, უბრალოდ პირველი და ერთ-ერთი ის მომენტი არის ის, რომ ამაზასპი შედის დინასტიურ კავშირში სასანიდებთან. ეს ერთი. მეორე, და ეს ძალზედ მნიშვნელოვანია საკითხის გასარკვევად და შემდგომი მსჯელობისათვის. როგორც ლეონტი მროველი გვეუბნება, ესე იგი ზურგი აქციაო რომსო, ზურგი აქცია ქართველებსაცო და შეიყვარნა სპარსნი. იყო ეგეთი მეფე ძველი წელთაღრიცხვის მესამე საუკუნეში ქართლში, ფარნაჯომი, ზუსტად ესე წერს მაშინაც ავტორი ემატიანი, რომ შეიყვარა ცეცხლის მსახურნიო და დასვა მცხეთას მოგმიო. ეხლა ამაზასპიც იგივე საკითხი, შეიყვარნა სპარსნი, ეს გულისხმობს არა ვთქვათ სპარსელებისადმი თავგადაკლულ სიყვარულს, არამედ რწმენის ცვლილებასთან კავშირს. ამან კი გამოიწვია ცხადია გარკვეული მღელვარება საზოგადოების სხვადასხვა ფენაში. რომ არ აფეთქო ვთქვათ საზოგადოების ფართო ფენებზე, რომლებიც ტრადიციულად ამა თუ იმ დამკვიდრებული რწმენის, დამკვიდრებული რელიგიის ერთგულნი არიან ყოველთვის, როგორც ჩანს, თუ ვენდობით ჩვენს წყაროებს, ნუ მატიანებს თუ ვენდობით, როგორც ჩანს, მართველ ელიტაშიც არაერთგვაროვნად შეხვდნენ ამაზასპის ამ გადაწყვეტილებას, ამ პოლიტიკური ორიენტაციის ცვლას. ამავე პერიოდში მან თავისი და მიათხოვა სომხეთის მეფეს, ირანის ტახტის მემკვიდრეს, ჰორმიზდ არდაშირს. ვფიქრობ, რომ ამაზასმა ქვეყანა გადაარჩინა ძალიან დიდ სამხედრო პოლიტიკურ კატასტროფას. ფაქტიურად ის, რაც ჩემი საზრით, ახლა მე ჩემ აზრს გამოთქვამ, ისევ და ისევ კიდევ ვიმეორებ ხშირად ამას, შეიძლება გარკვეული პარალელის გავლება, თუმცა ფაქტორი შეიძლება არ იყოს, მაგრამ მაინც ამაზასპისა და ვარსკენის ქმედებებს შორის, როცა პერსონა ერთი პასუხისმგებელი მთელს საგანგებლოზე
Cătărtim trăiește saris clienat same, pe mine urșim trăiește saieristau sapitiașo. În spațiul zgivelii arăm atot same pe carze, mișo jachis cevrevizi arăm atot uamra vadamienze. Rikșim trăiește ramudin mi-a seulat azian milioane damienze. În ziua zgarcul sacutar pșetirua sahte, sacutar tavisa, sacutari sahelis, ragața, devalvirba sahetevs. Și el vei să-ți spasă tot ce debat și în gomși. Istoria o să tot actul de divit reps, mat roată asta, vol negativ sa ce neps. Emisia ce-am gada e cina s-a zgodovit și snațili, romelic mere, tot a se umadurat divit reps, imat rațman matfis ca acheta. Deci, dacă mă tulio, mama zaspi, e saris, zelen dragul pironeba, rogul smepe, rogul pironebaț. Chidevim o rucație romen mat șezlo, ერთი მეფობის ხანაში, საკმაოდ ხანგრძლივი მეფობის ხანაში, ქვეყნის გაძლიერებაც, საზოგადოების თავისკენ შემობრუნება და საზოგადოებამ და მემატიანიმე სასახვა, დიდი მეფე ამას ასპი უწოდა და მერე სულ რაღაც მოკლე ხანში, კარდინალურად, ეს იგივე საზოგადოება ზურგს აქციოს ამ დიდ მეფეს, რომელსაც ეს ეპითეტი თვითონ უწოდა და ის ხდება ოდიოზური ფიგურა შეიძლება ითქვას. Mepi romelic, tocat, agarari sasurueli matvis. Da, e scolapin, tauteba im tragedii, tra tragedii, se dantor da mistuis piradat. Da, s-o dașuri sa arabarto mistuis im trom șemdgom, și naši luba sa gmo uhan skakzeu da ma șemdeg. Ora samoc da hutcels, amazas pi gada ut gaira neleps. Iberiis tahtze da sves sasanidi hormizdagi, amazas pi stisurli, dze hormizd ardașirisa, da șvili-șvili șahșabur pirvelisa. Iranelebma, ეგრისის ერისთავებისა და სომხების დახმარებით, გუთისხევთან ბრძოლაში დაამარცხეს ამაზასპი, რომელიც ბრძოლაში დაიღუპა. სამეფო დინასტიის ცნობილ წარმომადგენელთა წარმოშობის საკითხი. Არსებობს რამდენიმე ვერსია. ქართლის ცხოვრების თანახმად, თვითონ პარნავაზე ეკუთვნოდა ქართლოსის მოდგმას, მაგრამ შემდეგ უკვე მისი შთამომავლების ერთი ნაწილი მამით არის არშაკიდი. Nu partii să mă pot dinastii ăștia am avalia. Mă ori nații lucă și încum să o cune și ai miriani. Colebule arian lucă sasani de bia. Nu, arian sasanuri iranis și a chepi ăștia am avalia. Tumța, ai am versies, cu atât aux sapiri spiro, cu atât am versies, cu acut chita cu curebe. Nu, arami n-ar gamorit haus. Parnavaz, ăștia am avalia, nate sau bas, arți, arșa chidebis. Partul dinastiei standard, arț, sasanide, bisiranul dinastiei este. Absolut, savara, logicului, bunebrivi, knebode, da, aris, rom, parnauzi, ștaumaulebi, hobilecul, danate, sau buni, amori, udidese imperii, amusauri imperii, sau pe cartan, rogor, te discuri, vi se vei mami scuri. Dalin ne ceva, isrom dinastii uri, memcui dreobiti, anu geneticuri, hazi, vartan gorgas li șatulit. Parnavazdan gatsvadili iqos. Tanats kartlis tsxovreba guimtkitseps rom martaliao vtkvat miriani an vtkvat sva mepebi iqnen arshakidebi an sasanidebi, magram dedit isi pirdapir kavshirshi iqnen parnavazis samepo dinastiasdan. Anu kartlis tsxovrebats ragats erti khazis tundats mskavsa da rogorc aghdgavaneli britanetis samepo kart ar gamoritsqvs antkitseps pirikit. Dinastiul Rucotobas Parnavast. Metic, tweet, Bagration, Somlebic, ce cargat tweet, Citroichmen, Ebrahim Mepeda, Nepsanul David și Taumaman, Tedit, Cartel Soreba, Ocauși Reps, Luisev de Aisev, Vartan Gorgasas, da Vartan Gorgas Lishazit, Parnavast, da Parnavast, iată dinastie. Thank you.